ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიის ხელმძღვანელი მამუკა კაციტაძე დღეს ეუთოს წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მიზანი არჩევნების სამართლიანად ჩატარებისთვის გაწეული სამუშაოების გაცნობა იყო. კაციტაძის განცხადებით, კარდაკარის ფარგლებში ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისიამ სწორედ იმ პრობლემებზე გააკეთა აქცენტი, რომლებზეც ეუთოს დასკვნით დოკუმენტებში ამახვილებდა ყურადღებას. კაციტაძის განცხადებით, კომისიის მუშაობის შეფასება ჯერ ნაადრევია, თუმცა სიებში ცდომილებები მინიმუმამდეა დაყვანილი. მიმაჩნია რომ ცოტა ნაადრევია რამე დასკვნების გაკეთება, ერთი რამ შემიძლია აღვნიშნო რომ მონაცემები იქნება უაღრესად საინტერესო, მონაცემები იქნება ძალიან შთამბეჭდავი და ეს მონაცემები თავისთავად იტყვის კომისიის მუშაობის გამართლების თაობაზე.